ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია დაიწყო დღეიდან 17 მარტის ჩათვლით. ყველა აბიტურიენტმა, ვისაც 2015 წელს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩაბარების სურვილი აქვს, რეგისტრაცია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე უნდა გაიაროს. ამავე პერიოდში 10 თებერვლიდან 17 მარტის ჩათვლით რეგისტრაცია უნდა გაიარონ იმ სტუდენტებმა, ვისაც სასწავლო გრანტის მოპოვება ან გაუმჯობესება უნდა. ასევე დღეიდან ერთი კვირის განმავლობაში ექსტერნად გამოცდების ჩაბარების მსურველთა რეგისტრაციაც იწარმოებს. რაც შეეხება ეროვნულ გამოცდებზე დაგეგმილ სიახლეებს, წელს არჩევითი საგნების ჩამონათვალს მეცხრე სამოქალაქო განათლება დაემატა. კიდევ ერთი სიახლე უკავშირდება გეოგრაფიის გამოცდას, კერძოდ ტესტირებისათვის განკუთვნილი დრო 3 საათის ნაცვლად 2 საათით და 50 წუთით განისაზღვრათ, ტესტის მაქსიმალური ქულაკი 70-ის ნაცვლად 60 იქნება. განათლების სამინისტროს მონაცემებით წელს საქართველოს მასშტაბით 64 აკრედიტებულ უმაღლეს სასწავლებელში 54525 საკონკურსო ადგილია. მოსავლე რეგისტრაციას გადის ელექტრონულად შეფასებისა და გამოცების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე. თუ წელს მე-12 კლას ამთავრებენ 1997 წელს დაბადებულები და ასევე 1997 წელს დაბადებული მოსწავლეები სწავლობენ მე-11 კლასში, მათ უფლება აქვთ გაიარონ რეგისტრაცია ექსტერნატის გამოცდებისათვის და თუ წარმატებით ჩააბარებენ ექსტერნატის გამოცდებს, ისინი დაასრულებენ სკოლას და შესაბამისად შეუძლიათ ასევე ჩააბარონ საატესტატო გამოცდები და ასევე უფლება ექნებათ მონაწილეობა მიიღონ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე.